დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში კიდევ ერთხელ მივესალმები ჩვენს მაყურებელს და რადიო მსმენელს გადაცემას უძღვებით ჟურნალისტები ილია ჩაჩიბაია და მეთათი არაბიძე. ახალ სტუმართან ერთად გავაგრძელებთ სტუდია ნომერ 8 ირმა ცხორაგაული პატრიოტთა ალიანსის პოლიტიკური მდივანი შემოგვიერთდა. Მადლობა ქალბატონო ირმა სტუმრობისთვის, როგორ წანდებით? Მადლობა. Საღამო მშვიდობის. მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს მონატრებულ ტელემაყურებლებს. Minda mogilocot kanakhlebuli sezoni. Didi medloba. Minda gisurot rom klav iseti obyekturebi iqot da iseti martali khalkhi iqot rogorebits iqavit manamde da ejit sarmepareba rom es ase ikneba gilocot. Didi medloba tven aseti sitqobistvis da svatashoris am periodis ganmavlobashi rodsats obyektivi shvebulebashi iqo pirdapiri gadatsamebis tu asazresi tu amravi zari iqo chvens mobilur telefonebze da matshoris iqo tveni მოკითხვა რესპონდენტების ერთგული რესპონდენტების ჩვენი არქივსა. Მადლობა, მადლობა დიდი თქვენს და ჩვენს რესპონდენტებსაც. ქალბატონო ირმა, იყო ერთი ცნობილი გადაცემა სახელწოდებით რა ხდება, გახსოვთ ხომ კოკაყანდიაშვილს მიყავდა. Სწორედ ეს კითხვა მინდა დაგისვათ ახლა თქვენ. Უკვე ორი დღეა დილიდან საღამომდე პირდაპირ ეთერში გვაჩვენებენ პრეზიდენტის იმპიჩმენტის საკითხის განხილვას საკონსტიტუციო სასამართლოში. Რა პროცესია ეს რეალურად თქვენი შეფასებით? Ilia, რა შეიძლება საქმე? Აი, ეს სიტუაცია პირდაპირ აი რომ წარმოვიდგინოთ, თითქოს თეთრ ნაჭერზე, თქვათ შავი ძაფით გაკერილია. Იმდენად უნიჭოთ დადგმული სპექტაკლი და რატომ ახლა იცით თქვენ მე რომ ყოველთვის არგუმენტირებულად მეყარ საუბარი. Modit ცოტათი ადრეულ პერიოდს გადავხედოთ უახლოეს გასულ თვეებს. Თქვენ გახსოვთ დადგა საკითხი დადგა კი არა პირდაპირ შვეიცარიის ბანკმა სანქციები დაადო ბატონ ბიძინა ივანიშვილს. Ჩვენ და გასაკვირად სწორედ იმ პერიოდში, სწორედ იმ მომენტისათვის აქტიურდება ქალბატონი პრეზიდენტი და იწყებს ევროპაში სიარულს და მაღალი დონის შეხვედრებს. Paralelul რეჟიმში ნელ-ნელა უკვე ჩვენ ხედავთ რომ ბატონი ივანიშვილის ადვოკატები გააქტიურებულები არიან და ჩვენ და გასაკვირად ხედავთ რომ ეს სანქციები ვთქვათ ეს გაყინული თანხები რაც იყო უბრუნდება ანუ იგი იგებს ამ სასამართლო პროცესს. Დიდი ნაწილი 900 მილიონი დოლარი დაუბრუნდა. Ეს დიდი წარმატებაა. Ეხლა თუ გასაყინი არ იყო რატომ გაუყინეს და რატომ დაუბრუნეს მერე ხო მოდით ეს მარტივად ასახსნელი თემა. Ეხლა იცით რა უკვე კითხვის ნიშანი ჩნდება. ქალბატონი სალომე თავის სურვილით დადის ასე და თავის სურვილით ხვდება, ვთქვათ, ევროპის მაღალჩინოსნებს. Ის ცოტა არ იყოს დამაკვირვებელია ის მომენტი, რომ დღევანდელი ჩვენი პრეზიდენტის ასეთი ნაბიჯები პირდაპირ მიუთითებს იმაზე, რომ იგი არ უნდა იყოს ესეთ გამოცდილი პოლიტიკოსი, მაგრამ როგორ არ უნდა იყოს, ჩვენ ვიცით, რომ მრავალი ათეული წელია ქალბატონი პოლიტიკაშია, შესაბამისად იგი ვერ იქნება გამოცდილი პოლიტიკოსი, ანუ აქ ჩნდება უკვე კითხვის ნიშნები. Სავარაუდოდ ქალბატონი სალომეთი ხომ არ ხდება რაღაცა დალაგება, ასე ვთქვათ, კულუარებში ევროპასთან რაღაცა თემების. Და ხელისუფლების თამაში თამაშობს პრეზიდენტი? რა თქმა უნდა, მაგრამ ეხლა ნახეთ მეორე საკითხი. დადგა მისი იმპიჩმენტის საკითხი უნდა განიხილონ, ხო? Რატომ მაინც და მაინც ახლა, მაშინ როდესაც ასე ვთქვათ, ევროპის ევროკავშირის კარს ვთქვათ, ვითომ და მიგვაახლოვეს და ის საუბარია იმაზე, რომ დღეს თუ არა ხვალ თქვენ მიიღებთ უკვე ამ 12 პუნქტიან დაკვეთას ევროპისა თქვენ შეასრულებთ. Მithumetes მაშინ როდესაც ქართულ მაოცნებამ ზედმიწევნით იცის, რომ იგი ამ დაწყებულ პროცესს ბოლომდე ვერ მიიყვანს, მას ელემენტარულად ხმები არ ეყოფა. Კი, ჩვენ ამის შესახებ ირაკ კობახიძის განცხადებაც მოვისმინეთ, იგივე როდესაც თქვა, რომ ჩვენ არ გვეყოფა ხმები და შესაბამისად არ გვაქვს მოლოდინი იმისა, რომ იმპიჩმენტი დადგება საქართველოს საკანონმდებლო ორგანოში. Თუმცა იგივე ბატონი კობახიძის სიტყვები, რომ აი ხედავთ როგორ ეწინააღმდეგება თავისას, თუმცა ბატონი კობახიძის სიტყვები კიდევ აქვე მინდა და აქვე მინდა დავძინო იმის შესახებ, რომ აი რატომ ახლაო რომ და უშეს მას შეკითხვა, მან თქვა რომ ახლა არის საჭირო. Რას ნიშნავს ეს ახლა არის საჭირო? Ანუ იმის მაგივრად რომ პრეზიდენტს ეთამაშა ასე ვთქვათ მედიატორის როლი, მას ეთამაშა რაღაცა მშვიდობიანი მისია ქონოდა რაღაც ეს ორპოლუსიანობა ქვეყანაში და ასეთი დაპირისპირება რაღაცა შეეკავშირებინა ერთმანეთისთვის, ჩვენ ხედავთ რომ იგი გამოდის როგორც მხარე.
Dar atunci mari sigur gurți pchare, modi gaviușe nu te dăv sulcot așteptă în mână să nămes bolu voiaje bicne, bota calbatoni președintele Europașii. Cărgat gaviușe nu te sul răgat summiti otrit fiscin, dar globit summit fiscii savaraudat. Calbatoni președintele Europarlamentis cinașie ap irebda situit camuslas, dar răjgupi mihavda, mihavda iscrepsiti saakashvilebi, anu ușualut ism chare, is dap irispireba romelit pirbel rikshi saakartoloshi knis aiam. Polarizebas, anu or ragața ganștodă, olus, e batonă. Anu imi smagivrat, rom, ce davi na hotrom, ragața pozitiv, ori nabidje bitge, idgme bam, mimar tule bite, zalien cudie. Ehla, cartul iot sneba rom govneba, ce rom, prezidents, prezident ma dal, cuia Constituția, imi toru, ce rom, mas ardavtet neba, da Constituția, șpirda, pirgața, rilia rom, mas e sagar vizite, aveau cel de cetah, mă bulim, da conde, scheli supleba, stand, da se odcat, scheli supleba, unda neba dartos prezidents, amu șehodrebistuis. Ce am făcut atrom, igi argo, sam Constituția asta midis, dar istui smidis, raze sau brops ig, savarau do sau brops im temebze, rap asuhici kedan mogdis, hedat razgobneba ce în Europa. Საქართველოს მოსახლეობა იმსახურებს ევროკავშირს, მაგრამ ხელისუფლება არა. Ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ საქართველოს ხელისუფლება არ ვარგა. Და ილია, ნუ დაგვავიწყება ეხლა, ევროპა ვისი რუპორია? Ყველა შემთხვევაში, ყველა ქვეყანასთან მიმართებაში, ევროპა გახლავთ ამერიკის რუპორი. Ანუ ჩვენ ხედავთ, რომ ამერიკა და ევროპა პირდაპირ ილაშქრებს ხელისუფლების წინააღმდეგ და იმის მაგივრად, რომ ჩვენ ხედავდეთ აქ რაღაცა დაზავებას, ჩვეულებრივი მოკვდავი და ჩვეულებრივი მოქალაქეები, ხედავდეთ დაზავებას და პრეზიდენტიც და ხელისუფლებაც მიდიოდნენ ერთი მიმართულებით და არა სხვადასხვა მიმართულებით. Am შემთხვევაში ვზარალდებით ვინ? Ვზარალდებით ჩვენ. Ქვეყანა, რა თქმა უნდა. Აი ახლა ჩვენი გადმოსახედიდან, როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეები, პირველ რიგში ჩვენთვის არის ეს საზიანო, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გავმეორდები, ამ შემთხვევაში ზიანდება ჩვენი ქვეყანა და ამიტომ იცით რა არის, აი ახლა იმისაზე საუბარი, რომ აი რატომ აკეთებს ამას ქართული ოცნება, მაშინ როდესაც იქ მან იცის, რომ მაინც ვერ მიაღწევს. Რაღაც თქმა უნდა, ჩემთვის, როგორც მოქალაქესთვის, ეს არის აუცილებლად რაღაც სპექტაკლი, სპექტაკლი რაღაც კულუარული საუბრებისა, მითუმეტეს, მაშინ როდესაც იციან, რომ პრეზიდენტის იმპიჩმენტი ეს ძალიან რთული საკითხია და ამას ბოლომდე ვერ მიიღო. Და ტრადიციულად ხდება ამ სცენარით სხვა პოლიტიკური დღის წესრიგის გადაფარვა და რეალოდ იმ პრობლემების და გამოწვევების, რომელიც მართლა არსებობს ჩვენს ქვეყანაში. ქართული ოცნება ხელისუფლებაში ყოფნის 11 წლის თავზე ყოველთვის ახერხებს, რომ მის ძირითადი პრობლემები, რომელიც იმ დროისთვის ქვეყანაში გადაფაროს სხვა არაერთი ტრაგიკომედიით, რომელიც ახლაც სახეზია პრინციპში, იგივე სალმი ზურაბიშვილის სარჩელზე მაქვს საუბარი. Გასულ დღეს, ქალბატონო ირმე, ჩვენ მოვისმინეთ ლევან დავითაშვილის საქართველოს ეკონომიკის მინისტრის გამოსვლა. Საკმაოდ კომიკური იყო მისი ორსაათიანი მოხსენება თითქმის, რომელიც შემდგომში კითხვა პასუხის რეჟიმში გაგრძელდა და სიახლა ვერც ამის შემდგომ მოვისმინეთ, როდესაც მინისტრმა დეპუტატების შეკითხვებს უპასუხა. Რა იყო მთავარი გზავნილი, ეს არის საინტერესო, რომ ფასები იკლებს თურმე და ეს ტენდენცია გაგრძელდება და მე მახსენდება რამდენიმე კვირის წინ პრემიერ-მინისტრის განცხადება, სხვათაშორის გუშინაც წავიკითხე ეს ეთერში, რომ უმუშევრობა და სიღარიბე ქვეყანაში ისტორიულ მინიმუმზეაო. თავად ბატონმა კობახიძემ კი თქვა, რომ მიგრაციის კუთხით აჟიოტაჟი სრულებით ხელოვნური და თითიდან გამოწვევილიაო. Ნუ ხელისუფლებას ყოველ შემთხვევაში ეს ჯერა, რომ ყველაფერი რიგზეა, ადამიანებს პრობლემა არ აქვთ, უმუშევრობა არ არის, სიღარიბე დაძლეულია და ასე შემდეგ და მიგრაციაც თურმე ნორმალური მოვლენაა. Vinț midis, ის უკან ბრუნდება, რაც ჩვენს რეალობაში კარგად ხედავთ, რომ ასე არ არის. Კი, ჩვენ ვიცით სტატისტიკა ამოდროთ, ილია, რამდენი ახალგაზრდა ყოტავებს ყოველწლიურად ქვეყანას და ეს სტატისტიკა არის საგანგაშო. ქალბატონო ირმა, როგორ შევაფასებთ გასული დღის გზავნილებს ლევან დავითაშვილისას, რომელმაც ასევე თქვა, რომ ბოლო სამი წლის განმავლობაში საქართველოს აქვს არნახული ეკონომიკური აღმასვლა? Აი ამ ფრაზის განმარტებით დავიწყოთ და შეფასებთ. Რა თქმა უნდა, იცით რა, როდესაც ქვეყანაში არის აღმასვლა, როდესაც ქვეყანაში მოსახლეობა კარგად ცხოვრობს, კარგ ყოფას თათი არავინ არ გაურბის, არავინ.
Anu, ისრომ ჩვენი მოქალაქეები და უმეტესწილად ჩვენი ახალგაზრდები, რომლებიც ოჯახებს ვერ ქმნიან აქ ელემენტარული მიზეზის გამო, იმიტომ რომ მათ საცხოვრებელი არა აქვთ, რომ ცალკე თავის ოჯახთან ერთად იცხოვრონ. ელემენტარული საარსებო წყარო არ აქვთ, რომ შემდეგ ოჯახი შეინახონ, ოჯახი კი არა, თვითონ აწვევიან აქეთ იმ პენსიონერებს, ბებიებს, ბაბუებს, დედებს, მამებს, ვინც ოჯახში ყავთ. Თავისი სწავლის გადასახადით, თავისი იგივე ყველანაირი ყოფითი პრობლემებით, ხო? ყველა წასვლაზე ფიქრობს ამიტომ. Მაგრამ ილია, ახლა მე მინდა ერთი საგანგაშო განცხადება გავაკეთო. Თქვენ ახლა აღნიშნეთ, რომ გადიანო და მაგრამ თუმცა ამბობს ჩვენი ხელისუფლება გვეუბნება, რომ არ არის გადინება, იგივე კობახიძის ხო, არაფერი აქვს საგანგაშო არ ხდება და ამავდროულად ჩვენ რომ გვეუბნება ხელისუფლება, რომ ჩვენი მოქალაქეები უკან ბრუნდებიან, რის ფასად და რის ხარჯზე ბრუნდებიან, ახლა მე მინდა ამას ფარდა ავხადო. Თქვენ იცით, რომ გერმანიამ გააკეთა განცხადება, გუშინდელი განცხადება არის, პირდაპირ არსებობს ბრძანებულება, რომ ორი ქვეყნის წარმომადგენელი და მეორე ქვეყანა სულ არ მაინტერესებს, უშუალოდ საქართველოდან ჩასულ ჩვენს ახალგაზრდებს თუ ძველგაზრდები, ვინც იქნება და ძირითადად ახალგაზრდები და ტვინების გადინება მიდის და მიმდინარეობს ქვეყანაში, ეს არის ერის დაღუპვა. Აი სწორედ გერმანიამ გამოსცა განკარგულება, რომ აი არ ვიცი, წარმოუდგენელი უნდა მოხდეს, რომ საქართველოს და საქართველოს მოქალაქეს მიცენ თავშესაფარი და მინდა გითხრათ, რომ მან პირდაპირ სტატისტიკა გამოაქვეყნა და 2023 წლის მარტის თვიდან 99.9% ქართველს, ვინც ჩასული იყო გერმანიაში და თავშესაფარი ითხოვა, ყველას ეთქვა უარი. ეს გერმანიის განცხადება და ჩვენი არა. Მაგრამ ამაზე კიდევ უარეს ილია ის არის, რომ სწორედ ხელისუფლება, ჩვენი ხელისუფლება ითხოვს გერმანიისგანაც და სხვა ევროკავშირის სხვა ქვეყნებისგანაც, რომ ქართველი ჩვენი ახალგაზრდები, ვინც ჩასულები არიან იქ და ვინც ცხოვრობენ ასე არა ლეგალურად, სასწრაფო წესით დააბრუნონ. ამავდროულად გერმანიამ გააკეთა კიდევ განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ თუკი ვთქვათ, ჩვენს მოქალაქეებს იქ აპატიმრებდნენ და დროებითი იყო ეს იზოლატორი, არ ვიცი, ორი კვირა იყო, ორი თვე იყო და შემდეგ ხდებოდა მათი დეპორტი, ახლა სასწრაფო წესით მოხდება და სულ რამოდენიმე დღეში გადაწყდება ამ ადამიანების ბედი. Კიდევ ერთი საკითხი, რომელიც გერმანიამ გააკეთა, აქედან ჩასული ჩვენი ახალგაზრდები, რომლებსაც პირველ რიგში უარი ეთქმებოდათ, ხო, უარს რომ ეუბნებოდნენ, მათ საშუალება ეძლოდათ, რომ ეს გაესაჩივრებინათ და რაღაცა 3-4 თვე გრძელდებოდა ეს პროცესი და ამ 3-4 თვეში კიდევ ახერხებდნენ, რომ არალეგალურად სადღაც რაღაცა ორი კაპიკი პურის ფული ეშოვა, რაღაცა გამოეგზავნა ვალებით წასულები და ასე და ასე შემდეგ, ხო? Ახლა პირველივე უარზე, რომელიც რამოდენიმე დღეში მიიღებენ ისინი უკვე გერმანიისგან ამ უარს, სასწრაფოდ აბრუნებენ სასწრაფო წესით უკან. აი ახლა მითხარით, ეს არის ჩვენი გამყარებული პოლიტიკა და ეს არის ჩვენი აღმასვლა, ეს არის ჩვენი ეკონომიკა? მაშინ როდესაც ბატონი დავითაშვილი, ბატონი ღარიბაშვილი, ბატონი კობახიძე და ასე და ასე შემდეგ, ანუ ჩვენი ხელისუფლება, რომელიც გვეუბნება, რომ სასწრაფოდ დააბრუნეთ ჩვენი მოქალაქეები და სადაბრუნებენ რა სამსახურებზე? ილია, მე კიდევ ერთხელ მინდა გავმეორდე, აგერ მოვიდა უკვე მეორე ზაფხული წავიდა მას შემდეგ, შარშან გაზაფხულზე ბრძანა ბატონმა ღარიბაშვილმა, რომ აქ სეზონური სამუშაოები შეიქმნებოდა. ერთი, გამაგებინეთ, რამე სეზონური სამუშაო შეიქმნა იქ და მე რამე გამომჩა და მე რამე ვერ გავიგე, იმიტომ რომ პირდაპირ მთავრობის ხდომაზე დაიდო გეგმა, ამაზე იყო მთელი ამბავი ატეხილი, რომ ვაშა, ურა, აგერ შეხედეთ, ხედავთ ჩვენ სამუშაოები, სეზონური სამუშაოები. Და რაც ყველაზე საოცარია, სად არის ეს სამუშაო? Როგორ შეიძლება ვინმე დღეს ჯეროდეს, თუ კი ამ ქვეყანაში ცხოვრობს, რომ პროდუქცია ფასები იკლებს? ეს ხომ სისულელეა, პირდაპირ უნდა ვთქვათ. პირიქით ყოველდღე იმატებს და ვერ ყიდულობს ვერაფერს ადამიანს. ეს რა სიტყვას ნახეთ, როდესაც ერთხელ მომატყუებ, ხო? მე გონიერი ადამიანი მეორედ აღარ დაგიჯერებ. რაღაცა იცი, ეჭვის თვალით შეხედავ სიმართლეს რომ მიდგას. Ანუ ეს რას ნიშნავს? ეხლა ჩვენ რომ დავდივართ რეგიონ და მოსახლეობას რომ ხვდებით და რომ ვიგებთ, რომ თურმე ქართულმა ოცნებამ დობის პროცენტი სრულად ამოწურა, საქმეც იმაშია, რომ მატყუ არა ხელისუფლებას ხედავენ. კაი, სხვა ის დანარჩენი აღარ აინტერესებს. ძალიან ბევრი ადამიანი ამ საგარეო პოლიტიკაში ვერ ერკვევა. ძალიან ბევრი ვერ ერკვევა იმაში, რომ კონსტიტუციაში გაწერილი აქვთ ნატო და აგერ ხელისუფლება კიდევ იმას გაჰკივის, რომ ნატო კარებს არ გაგვიღებო. ბევრი ამაში ვერ ერკვევა, მაგრამ იმაში ხო ყველა ერკვევა თავის ოჯახში რა ბიუჯეტია. ყველა ერკვევა იმაში გასული, რომ ყოველდღიურად გაძვირებული საკვები, გაძვირებული საწვავი, გაძვირებული კომუნალურები, თავისი ცარიელი მაცივარი, ხო? იმას სულ არ ჭირდება არც თქვენი კომენტარი, ილია, არც ჩემი და არც კობახიძის და არც სამაგიეროდ პენსია იზრდება.
De a pensia este de baram de nit, tot silarit. Da, paralel regim și imateps, ca al drugat, pasi producția, igive, urze, da, se șemdec, da, se șemdec, da. Am regim și albat, are neair nișun obagara, cu șemdec, imot silarit, gazdul pensia, sat, rodesat, ca să mă interesez, ce ți-a rodesat, ca li supleba, mă ubne, bai zogadat, ai ovalt vis vam bofnu, me va rečuia ni Adamia, ni ečuia ni manem, sana me argumenti rebulat, verz armomit, get masalips. Ehla, me heli supleba, ro, me ubne, barom, mot silarit izdeba. Ikneb da muakolo, sin instrucția imotslars randomze unda megos randomit ga randomi procentit gaumjobesteba chemi tskhovreba anu am shemtkhovashi pensioneris kho im 20 laris damatebit random procents varaudoben isini rom chveni tskhovrebis done chveni pensionerebis done im 20 larit moimateps es aris absurdi da kidev erti ram nu meubnebian da ase ragats tvalebs natsars nu gvaqrian da nu geubnebian da nu gesaubrebian imis shesakhep rom nakhet ra kargi khelisufleba vart chven pensia moguimates chven pirdapiro gvaqs kanonshi gatseri რომ ხელისუფლება ვალდებულია, როდესაც ბიუჯეტი იზრდება, სხვადასხვა წყაროებით და პირველ რიგში კიდევ ტურიზმი და უცხოეთიდან შემოსული თანხებით აქ შედა წარმოების პროდუქტი ფაქტურად ნულის ტოლია ხო? Და აი ამ ჯარიმებით კიდევ კაბალური ჯარიმები და აგერ ელემენტარული დოკუმენტის აღება რომ 4-მაგი გახდა და 3-მაგი უკვე იუსტიციის სახლში, აი ამის ხარჯზე რომ იზრდება ჩვენი ბიუჯეტი, კანონში პირდაპირ უწერია ხელისუფლებას რომ ბიუჯეტის ზრდასთან ერთად უნდა გაიზარდოს საპენსიო გადასახადებით. Pensiebit, pensionere bitis. Anu, canonul uțeria, pirda pirda, stunca i gacerili araris, randini procente. Ese nici mere cu etu, eru agio, ce canon murcili, heli supleba varda, 100% ești mogi mate pensie. Calbatonu Irma, pactia e si trum parlament, ce am teme bze sau bari, da debate bi armim dinare obs, da sul rat umnișnuelo teme bi. Halhistui su umnișnuelo torim, ce izleba matruis umnișnuelovani, aris ganhiluaș. Da, tu ki heli supleba, ragat sa și steba, mas sa parlament, opoziția, opunirea băsăruțeșc. Anu, acra rășe izleba, țin vipicrot, mocala câtma. Rătum mareș, țuma de opoziția. Țin parlament, ci da ara proteste. Psam socialur, umzimesm dgomare opas. Ilia zogadat, opoziției sutznebam, dacărga azri, da șinarsi. Ჩვენს ქვეყანაში, რატომ იმიტომ რომ აი ეს პირველი ოპოზიციური ძალა, ეგრეთ წოდებული ხელისუფლების მიერ დანიშნული პირველი ოპოზიციური ძალა პარლამენტში, რომელიც პატრიოტ ალიანსის ხარჯზე ყავს შეთრეული იქ და შეყვანილი, ხო? ეს ხომ ის ძალა, ჩვენ კარგად ვიცით, რომლებსაც ქვეყნებს მხოლოდ დანგრევა უკუსლა, საერთოდ რომ გაქრეს რუკიდან ის ურჩევნიათ. Rașii a interesat, mat, i s-au bronit copit probleme. Tuitonat milionere biarien de tavian business, un tavian lobby rebas. Mraval partiul parlamentia zalian ca gehla nahet, mevar erti partii s-ar omadgenit, cu un meore, tatia mesame. Deci, un mart erti mantis concurente bi șesule bi dați armodgeni lebi sa ca un deblu organul și ho, situazet pat s-ar modgeni ta se surate. Ce un șoris, honțava i concurenția rom, rașii îți leba metat gave pranciot, ce un musahleobas, deci un icmede bebi dava nahotrom, ce un tuentui swivzit, rom. Momdevno arčenebshi me momtsekhma da arts Ilias da arts Tatias. Ik chven ro khedat is komunisturi partiasavit, ik qola khels ruatsebs es kartuli otsneba, visats gadmuibireben tvkat im egret tsodebuli opozitsiidan titoorola adamiani da anisits ara, es raubedureba. Amitom aris ro sakme tsinarmidis chemokargo. Amitom aris rom is qvelaze mtavari organo, is sakanondeblo organo rom ar mushaobs, amitom aris rom kveqana ar mushaobs, es aris chveni tranzit. Ertsats vitqvi tu sheizleba, akhla chven gvequrebs bevri adam ამიანი და მათი განწყობები მე გარკვეულწილად ვიცი, იმიტომ რომ აი ყოველთვის ინტერესით ვუყურებ ინტერაქტივს ობიექტივის ეთერში და რას ფიქრობს ჩვენი მაყურებელი და რადიომსმენელი ეს ვიცი. Ეს შეფასებითი ნაწილი სრულებით ობიექტურია, რაზეც თქვენ საუბრობთ და რაზეც ჩვენ სამივე საუბრობთ, თუმცა ხალხი ელოდება გამოსავალს, ხალხი ელოდება მოქმედებას, ხალხი ელოდება იმას, რომ ეს პრობლემები გადაუწყდეს და უკვე არ აქვს იმედი იმ მთავრობის, რომელიც 11 წელია მართლა ფურცელზე არსებული ეკონომიკური ზრდის შესახებ გვესაუბრება და რეალურ ცხოვრებაში ვერავინ ვერაფერს ვერ გრძნობთ. Ილია, რა შეიძლება საქმე, როგორითაც კარგი პოლიტიკური გუნდი არ უნდა იყოს, როგორი კარგი პარტიაც არ უნდა იყოს, ადამიანების გაჭირვებაზე ორიენტირებული პირველ რიგში და მე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ასეთ პარტიას წარმოვადგენ ჩვენ, მარტო ჩვენი გუნდი ვერაფერს შეძლებს, თუ კი აი ეს მოსახლეობა, რომელსაც განცდა აქვს, რომ რა ეშველება და რა არის გამოსავალი, თავის თავში თითოეულ მსმენელმა, თითოეულ საქართველოს მოქალაქემ თავის თავში უნდა ეცეპოს გამოსავალი, მან უნდა გააკეთოს სწორი არჩევანი იმ არჩევნებზე,
da. Ucatrava da ort omara pkvilze, tukat ramodeni me kilogram kartofilze, ki agar unda gaiqidos. Im tsutshi ucatrava da stomaki ki ar unda amoivsos ragatsa 2 da 3 dghit. Man tsin unda gaiqhedos da mere ar movides da ar qitkhos, itsit ro gveshveleba rame. Da ratma unda es arekheba qvelas, es ekheba mat vints es. Ktami aires. Qvelas ekhebodes, tumtsa ძალიან დიდი ნაწილი ასე. იცით რაი მე პოლიტიკაში არ ვერევი. ეს არის ყველაზე დიდი დანაშაული, როდესაც ამომრჩეველს ხვდები და ამომრჩეველი იქ ვიღაც გეუბნება რომ მე პოლიტიკა არ მაინტერესებს. Politica, pirda pir proporțiulia, da, gata na brebulie, șens opet arse bobastan, șens ojahtan, șeni șulebis momavaltan. Romel deda sau se mi suplebat, cu asta, me politica și arverevi, politica și verevi, da, soretat, ce mi ojahistuis, da, șem tgomu, ce mi ojahi, titu aguri romari, da, meri amagure, bitroșe de basa, hâncipo, ai ce mi ojahistuis cargi rațaris, mei sunt da gadat cu tot, dar rari, ce mi ojahistuis cargi, sahalho, ați tămoh arehele suple. Bis moqanatore dghevandeli pirobebidan gamomdinare ilia randomit sar unda vibzolo da randomi gvibzolia chven da gvishimshilia da ukiduresi zomebistvis migvimartavs kho ras gavxdit veraphers imiton rom chven khelisufleba ar vart moqtses legitimatsia chven chvenma mosakhleobam da shemdeg uko visaubrot ra gvesholeba da rogor gvimere ertit statia tu sheizleba vitsi kitkhvis dasmagnebavt dghes ertma frazam gaishghera interaktivshi esets momkhta zalyan qurshi ra dros khelisuflebis kritika akhla ყველანი გვერდში უნდა დაუდგეთ თავრობას ეს რამდენი წელი უნდა იყოს ასე რომ დრო არ არის კრიტიკის და გვერდში უნდა უდგეთ ხელისუფლებას და ეს ხელისუფლება მუდმივად ვთქვათ ზურგში დანასკვირტყამდეს 11 წელი პრინციპს ჩვენ ეგერც და იგივე გვესმის ილია ილია იცით რა მე პირდაპირ ჩემზე მივიღებ და ჩემს პოლიტიკურ გუნდზე მივიღებ ახლა ამ შეკითხვას რომ დაუდექითო ქართულოცნებას დანარჩენმა პოლიტიკურმა გუნდებმა თავის თავზე თვითონ აგოს პასუხი იცით რა ჩემთვისაც დაუსვამთ შეკითხვა თქვენთან ინტერაქტივში არ ერთხელ და მე პირდაპირ ვპასუხობ მათ. Და ჩვენ ის პატრიოტთა ალიანსი არ ვართ, რომელიც ასე ვთქვათ, პარგალკა ვიყავით ამ ხელისუფლებისთვის მრავალი წლის განმავლობაში. Ჩვენ ის გუნდი არა ვართ, რომელმაც სწორედაც ის, სანამ აი ესეთი დიდი ტრაგედია და უბედურება დატრიალდებოდა ქვეყანაში და აი უფსკრულის პირას რო ვართ უკვე, გადაჩეხვის პირას რომ მოგვიყვანა ქართულმა ოცნებამ ნაციონალური მოძრაობის გაღვიძებით და ფეხზე დაყენებით. Ჩვენ ის პარტია არა ვართ, ჩვენი გუნდი არ იყო იმ პარლამენტში წარმოდგენილი რეზოლუციის პროექტი ორჯერ რომ შევიტანე და ორივეჯერ უკან რომ გადმოგვიგდეს, სწორედაც როგორც პოლიტიკური გუნდი, რომ საერთოდ პოლიტიკური პოლიციდან უნდა გამქრალიყო ნაციონალური მოძრაობა, ეს შპარგალკა არისო, ეს დახმარება არისო, ის ფაქტიურად ის პლებისციტი, უპრეცედენტო გამოკითხვა, რომელიც პატრიოტთა ალიანსმა ჩაატარა მილიონზე მეტ ადამიანმა თავისი აუდიო ჩანაწერებით, რომ გამოვაქვეყნე და რომ თქვით, რომ ჩვენს მოსახლეობას აქვს კურსი აღებული ნეიტრალიტეტისკენ და არავითარ შემთხვევაში კონსტიტუციაში არ უნდა იყოს ჩაწერილი, რომ ნატო არის ჩემი იდეა ფიქსი. Ეს და სწორედაც ჩვენ არ ვიყავით რომ ვესაუბრებოდით იმის შესახებ რომ აუცილებელი იყო დროულად დიალოგი დაწყებულიყო აფხაზეთთან სასწრაფოდ დიალოგი დაწყებულიყო ცხინვალთან დიალოგი რუსეთთან და გნებავთ იგივე ერევანთან უკვე და სასომხეთთან იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ჩვენი სოხუმი რა დღეშია და ჩვენი აფხაზეთი რა დღეშია ხო იქ 60-70% უკვე სომხები ცხოვრობენ ხო რა გააკეთა აი ჩვენ მაშინ არც დანას ვურტყავით და არც დღეს არავის ჩვენ დანას არ ვურტყავთ ის თუ ჩვენ დღეს მართლეს ვსაუბრობთ და უკვე გამოვიტანეთ მთელი სიბინძურე რაც ხდება პოლიტიკაში, რაც ხდება იმ სახელისუფლებო შტოებში და საკანონმდებლო ორგანოში ეს გზურში დანიშნა კი არ ნიშნავს, ანუ გავჩუნდე თვალები დავხუჭოთ. ეს ხომ საბოლოოდ დაანგრევს ბოლო ზურგში დანიშნა თქმა იყო ის რომ როდესაც არჩევნების დასრულების შემდეგ პატრიოტთა ალიანსმა თქვა რომ ჩვენ არ შევდივართ პარლამენტში მანდატების გავა რიგგარეშე შეხმობა მოიწვიეს და არასამუშაო დღეს მანდატები გაუქმეს იმავე დღეს პატრიოტთა ალიანს და ნაციონალურ მოძრაობას მთელი სამი თვე ეხვეწებოდნენ რომ შემოდით და ამას მიაღწიეს. ეს დააყენეს ეს საკითხი და ხომ ნახა ნახეთ რომ ჩავარდა მე ეს საკითხი. კი ბატონო, შეჯამებისკენ წავიდეთ ქალბატონო ირმა და ბოლო შეკითხვას ეს დაგისვავთ. ამ ფონზე როდესაც ჩვენ არაერთ გამოწვევებზე საუბრობთ ქვეყანაში არსებულზე, იგივე ეკონომიკურ სასამართლოს მიმართულებით დაუჯელობის სინდრომზე, ჩვენ ვიცით რომ პარალელურ რეჟიმში ჩვენი გადაცემის პარალელურად საკონსტიტუციო სასამართლოში მიმდინარეობს პროცესი, რომელზეც ასევე იმედი არავის არა აქვს. Ქვეყნის მოსახლეობის უმეტეს ნაწილს რომ იქნება გადაწყვეტილება გამოტანილი რომელიც არ იქნება უბრალოდ ფასადური. Მე ერთხელ კითხავთ ქალბატონო ირმა და რამდენიმე წინადადებაში რომ შევაჯამოთ, ქართ
მიმართული ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის პირობებში უნდა გქონდეს თუ არა იმედი იმისა, რომ ამ მიმართულებით, რომელიმე მიმართულებით იქნება დაძლეული რომელიმე გამოწვევა. Იქნება თუ არა ჩვენი ქვეყნისთვის ერთადერთი გამოსავალი ხელისუფლების სრულება. Მაშინ ვიდრე ქართული ოცნება არის ხელისუფლებაში, უნდა გქონდეს თუ არა იმედი, რომ ისინი 11 წლის თავზე მაინც ხელისუფლებაში ყოფნის იზრუნებენ ადრე თუ გვიან მოსახლეობას. ერთი წუთი გვაქვს. Ათია, ის ვინც 30 წლის იყო, როდესაც ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში, დღეს უკვე 41 წლის ადამიანია. Ანუ ის კარიერული წინსვლა მას, რომელიც უნდა ქონოდა 30-დან 41 წლამდე, ის ჩაუვარდა, იმიტომ რომ აქ ელემენტარული სამუშაოები ვერ შექმნა ხელისუფლებამ და რა პასუხი გავცეთ ჩვენ ამ თაობას, რომელმაც ფაქტიურად ტვინით გაძეძგილი, როგორი საცოდაობით, საბანკო პროცენტებით ნასწავლმა ბავშვებმა ვერ ჰპოვეს თავისი დანიშნულება ამ ქვეყანაში, ან უმუშევრები არიან, გზასაცდენილები ხშირ შემთხვევაში, ან კიდევ საერთოდ ამ ქვეყნიდან გაქცეულები იქ კაბალურ პირობებში და წარმოუდგენელ ნახევარზემეც ქუჩაში ძინავს. ახლა საფრანგეთში რა ხდება, თქვენ რო იცოდეთ, იქ დიდი უბედურება ტრიალებს ქართველებს. ფაქტიურად 70% ქუჩაში ძინავს ჩვენს ახალგაზრდებს. იცით, თქვენ იქ ჩასულებს. საცოდაობა ხდება და რისი იმედი უნდა მქონდეს? მაშინ როდესაც ჩვენ კიდევ იმედი ქონდა, რომ ხელისუფლება გონს მოეგებოდა და აი ეს პირველ რიგში ის რესპუბლიკელები, ქვეყნის დამანგრევლები, ქვეყნის ნომერ პირველი მტრები, ის უსუფაშულ ხიდაშელები, რომ დაიყენეს გვერდში, ჩვენ გვეგონა, რომ მათ არ იცოდნენ, გამოუცდელები იყვნენ, იგივე იმ ეკონომიკური მიმართულებით, იგივე იმ საგარეო პოლიტიკის მიმართულებით, ხო? ჩვენ ვთავაზობდით კიდევ ერთხელ, აი სწორედ ის, რაზედაც მე საუბრობდი, ეს გამომდინარე კითხვა თქვენი, ის ღია ცოცხალი შპარგალკა რო ვიყავით და ასე ვთქვათ, მოკარნახები, სუფლორები რო ვიყავით ქართული ოცნებისთვის, აი მაშინ კიდევ გქონდა რაღაც ის იმედი და ეხლა ჩვენ ამის იმედი ნამდვილად არ გვაქვს. არავითა შემთხვევაში და სულ ერთი წამიდა ვამთავრებ, აი სწორედაც ქართულმა ოცნებამ თუ არ შეცვალა თავისი პოლიტიკა, გნებავთ იგივე საგარეო კუთხით, ჩვენ ხედავთ, რომ იგი ამას ვერ ალაგებს. აი კიდევ ერთხელ ჩვენი ტელემაყურებლების გასაგონად, რომ გვეუბნებიან, რომ ზურგში დანას ხომ არ ჩავარტყავთ, კიდევ ერთ შანსს ვაძლევთ, ასე ვთქვათ, ხელისუფლებას და პირდაპირ ეუბნება პატრიოტთა ალიანსი. დიახ, ჩვენ ვართ ის გუნდი, რომელსაც შეუძლია თუ რაც ვერ მოახერხა და არ გააკეთა ქალმატოვნო პრეზიდენტმა, ჩვენ შეგვიძლია ის მედიატორის როლი ვითამაშოთ ქვეყნის ხელისუფლებასა და ევროპა ამერიკის კონგრესმენებსა და პარლამენტარებს შორის. დიდი მადლობა ქალბატონ ირმას, ირმა ცხორაგაული იყო გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენი სტუმარი. ირაკლი ღარიბაშვილი იმყოფება ილია გრანდაში, რომელიც ოფიციალურ სამიტში იღებს მონაწილეობას. ცოტა ხნის წინ მან მედიისთვის ვრცელი კომენტარი გააკეთა, სადაც ისაუბრა მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე ჩვენს ქვეყანაში და საქართველოს როლზე. ამავდროულად ისაუბრა მოლოდინებზე, რომელიც ქვეყანას აქვს ევროკომისიის რეკომენდაციების მისამართით. ჩვენს მაყურებელს უტოვებთ ამ განცხადებას ირაკლი ღარიბაშვილის და რამდენიმე წუთში დაგიბრუნებთ. ესპანეთიდან, დიახ, გრანადა. ჩვენი მთავარი გზავნილი, რა თქმა უნდა, გრანადაში იქნება შემდეგი, რომ საქართველო იმსახურებს კანდიდატის სტატუსს, მე ექნება მონაწილეობას მივიღებ გვალი მაგის ფორმატში. რა თქმა უნდა, ჩვენთვის მთავარი არის ის, რომ აღიარება მივიღოთ ჩვენ ქვეყანამ, როგორც ევროპული პერსპექტივის მქონე ქვეყანამ, და ახლა უკვე საჭირო არის, რომ გადაიდგა შემდგომი ნაბიჯი ჩვენი ევროპელი კოლეგების მხრიდან და ქვეყანა მიიღოს დამსახურებული კანდიდატის სტატუსი. ეს არის ჩემი მთავარი გზავნილი. მეორე, რა თქმა უნდა, მთავარი განხილვის თემა იქნება გეოპოლიტიკური ვითარება, რეგიონში მიმდინარე ურთულესი ვითარება, უკრაინაში ომი და აქედან გამომდინარე ჩვენთვის გამოწვევები, და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ ნაყოფიერი იქნება ჩვენი მონაწილეობა აი ამ კონფერენციაში. ჩვენ მართლაც სპეციფიკურ მდგომარეობაში ვიყოფებით, ეს ჩვენმა კოლეგებმა ძალიან კარგად იციან, რომ ჩვენი ქვეყნის 20% არის ოკუპირებული. ამ ხრივ ჩვენ განსხვავდებით სხვა ქვეყნების მდგომარეობისგან. ჩვენ არ გვაქვს არც ნატოს ქოლგა, ასე ვთქვათ, არავითარი უსაფრთხოების გარანტიები ქვეყანას არ გააჩნია. ჩვენ არ ვართ არც ევროკავშირის წევრი ქვეყანა. შესაბამისად, ჩვენი ქვეყანას უწევს საკმაოდ გონივრულად მანევრირება ამ ურთულეს გეოპოლიტიკურ ვითარებაში, რომელიც სავსე არის აი ამ ტურბულენტობით. მაგრამ ვფიქრობ, რომ ჩვენ მოახერხეთ მას შემდეგ, რაც ეს კონფლიქტი ომი დაიწყო უკრაინაში, საკმაოდ გონივრულად მანევრირება, ასე ვთქვათ, მე ასე ვიტყოდი. რასთავარი, ერთი მხრივ ჩვენ ვიცავთ, ტკიცეთ ჩვენი ქვეყნის ევროპულ ინტერესებს, უსაფრთხოებას, და მეორე მხრივ ვართ კოორდინაციაში ჩვენს საერთაშორისო თანამეგობრობასთან. ხარს უჭერთ უკრაინას და უკრაინის ხალხს და ვფიქრობ, რომ ჩვენი მთავარი საზრუნავი ახლა უნდა იყოს შემდგომი ნაბიჯის მიღება, რაც არის კანდიდატის სტატუსის მინიჭება. ეს არის საკმაოდ გრძელვადიანი პერსპექტივა. ჩვენ ახლა ამ ეტაპზე
ჩვენი ქვეყნის გადმოსახედიდან გამომდინარე, მინდა გითხრათ, რომ ჩვენ უნდა ფოკუსირდეთ შემდგომ ეტაპზე, რაც არის სიმბოლური მნიშვნელობის, თუმცა არის საკმაოდ მნიშვნელოვანი, ეს არის კანდიდატის სტატუსი. Რა თქმა უნდა, ჩვენ არაერთ განცხადება მოგვისმენია, ეს ერთის მხრივ გვაძლევს ოპტიმიზმის საფუძველს და იმეც, და მეორეს მხრივ უნდა ვიცოდეთ, რომ არანაირი მოკლე გზა არ არსებობს. Ეს არის გრძელვადიანი გზა, რომელიც ყველა ქვეყანამ უნდა გაიაროს იმისთვის, რომ გახდეს ევროკავშირის წევრი ქვეყანა. თარიღებზე არ უნდა ფოკუსირდეთ, ჩვენ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი, რაც ჭირდება ჩვენს ქვეყანას და ჩვენს ხალხს, ჩვენ უნდა გავაგრძელოთ რეფორმები, ქვეყნის განვითარება, გაძლიერება, ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის განვითარება, რაც არის უმნიშვნელოვანესი და რაც თავარია უსაფრთხოების საკითხები. Ქვეყანამ უნდა მოახერხოს მშვიდობიანად დეოკუპაცია. Მე რაც უფრო ვესაუბრები ჩვენს ევროპელ კოლეგებს, მათ უხსნი და მაქვს ძალიან ძლიერი არგუმენტები, რომლის გაზიერება ჩვენს ევროპელ კოლეგებს უწევთ და მოუწევთ, მე ვფიქრობ. Მე მჯერა, რომ ევროკავშირში გაიმარჯვებს საღი აზრი, გონივრულობა გაიმარჯვებს და წინდა ხედულობა. Და მე ვფიქრობ, ევროპა აღარ დაუშვებს იმ შეცდომას, რომელიც შარშან დაუშვეს, როცა საქართველო უნდა ითქვას, რომ ასე ვთქვათ, დაჩაგრეს, მოექცნენ უსამართლოდ და ამით რეალურად საქმე გაუკეთეს არა ჩვენს ქვეყანას ან ევროპას, არამედ სხვას, რომელიც დაინტერესებული არის უფრო მეტი, ასე ვთქვათ, განსხვავებულობის დემონსტრირებით. ხო და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენს ევროპელ კოლეგებს ჩვენ ყველაფერი ავუხსენით, მათ გაიზიარეს ეს არგუმენტები. ჩემი მთავარი არგუმენტი არის ის, რომ ჩვენ არაერთხელ ვისაუბრე ამის თაობაზე, რომ ქვეყანა მიაღწია ძალიან ხელშესახებ შედეგს ყველა მიმართულებით. ჩვენ წინ ვუსრებთ უკრაინას, მოლდოვას, ბოსნია ჰერცეგოვინას, რომელმაც მიიღეს კანდიდატ სტატუსი შარშან და ჩვენ არ მივიღეთ სამწუხაროდ. რა თქმა უნდა, ჩვენ უსამართლობას და აი ასეთ ჩაგრო და შეურწყვეფო დამოკიდებულებას არავის, ასე ვთქვათ, არ შევეგუებით. ამაზე ჩვენ გვექნება ძალიან პრინციპული და გვაქვს პრინციპული საუბარი ყველა ჩვენს ევროპელ კოლეგასთან და მე ვფიქრობ, რომ კიდევ მეურებ საღი აზრი გაიმარჯვებს და გაიმარჯვებს რაციონალურობა, გაიმარჯვებს წინდახედულობა და სტრატეგიული აზროვნება. ჩვენს ქვეყანას აქვს დიდი მნიშვნელობა, მეგობრებო, მნიშვნელობა აქვს ევროპისთვის და ზოგადად ჩვენი საერთაშორისო თანამეგობრობისთვის და მე ვფიქრობ, რომ ჩვენს ქვეყანას არა მხოლოდ როგორც ერთ აღებულ ქვეყანას აქვს მნიშვნელობა, არამედ როგორც რეგიონში მოთამაშე ძალიან მნიშვნელოვან აქტორს და ფაქტორს ასევე, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს აბსოლუტურ ჰარმონიული ურთიერთობა ყველა ქვეყანასთან რეგიონში, იქნება ეს აზერბაიჯანი, სომხეთი, თურქეთი, ზოგადად შუა დორეფნის განვითარების კონტექსტში, რა თქმა უნდა, ჩვენს ქვეყანას ექნება გადამწყვეტი მნიშვნელობა, იმიტომ რომ ეს პროექტი ვერ შედგება თუ საქართველო, ასე ვთქვათ, არ იქნება ძლიერი და სტაბილური და არ იქნება ჩვენ და მშვიდობა. ამიტომ, რა თქმა უნდა, ამ ყველა ფაქტორს, ამ გარემოებას აქვს დიდი მნიშვნელობა. Და ბოლოს მე მინდა ვთქვა, რომ მიუხედავად ძალიან ბევრი შიდა მტრებისა თუ გარე მტრებისა, რომლებიც ეხმარებიან და პირდაპირ საბოტაჟის რეჟიმში არიან გადასულნი, რომ ქვეყანამ არ მიიღოს კანდიდატის სტატუსი, მე მინდა გამოვთქვა ჩემი იმედი, რომ ჩვენ ამ შიდა და გარე მტრებს, ასე ვთქვათ, მოუგებთ, ხალხი გაიმარჯვებს. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში, თქვენ უსმენდით ირაკლი ღარიბაშვილის საქართველოს პრემიერ-მინისტრის განცხადებას, რომელიც მან ესპანეთიდან გააკეთა, სადაც სამ დროისთვის იმყოფება ირაკლი ღარიბაშვილი. გადაცემაში შემოგვიერთდა ანალიტიკოსი მამუკარეშიძე. მოგესალმებით, ბატონ მამუკა, და მადლობას გიხდით მობრძანებისთვის. მოგესალმებით. გამარჯობა, კიდევ ერთხელ მადლობა მობრძანებისთვის. მაშინ, როდესაც ჩვენს ქვეყანაში ძალიან ბევრი დებატი და მშვიდობა მიმდინარეობს სხვადასხვა თემაზე, განსაკუთრებით კი პრეზიდენტის იმპიჩმენტზე, ბევრი მნიშვნელოვანი თემა გადაიფარა. ერთ-ერთია აფხაზეთში მიმდინარე პროცესები და ის, რაც ბოლო დღეების განმავლობაში ხდება სოჭში. რუსეთის ხელისუფლების უმაღლესი თანამდებობის პირები ხვდებიან აფხაზეთიდან და სოხუმიდან და ცხინვალიდან ჩასულ დელეგაციებს. გუშინ საღამოს, მაგალითად, ვლადიმერ პუტინი თავად შეხვდა ასლან ბჟანიას. გუშინ წინ კი სერგეი ლავროვთან გაიმართა შეხვედრა. ამ შეხვედრის შემდეგ ასლან ბჟანიამ განაცხადა, რომ აფხაზეთში რუსეთის სამხედრო საზღვაო ძალების მუდმივი ბაზა გაიხსნება. რა უნდა იყოს ქართული
მხარის ცენტრალური ხელისუფლების რეაგირება, რეაქცია ამ ყველაფერზე. ერთსაც დავამატებ, ილია, ვიდრე ბატონმა უკვე განაგრძობ საუბარს, ცოტა ხნის წინ გააკეთა საგარეო უწყებამ აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით განცხადება და ჩვენ მოვისმენთ პრინციპში ის რიტორიკა, რომელსაც ვისმენთ ამდენი წლის განმავლობაში. საქართველოს ხელისუფლება გმობს აღნიშნულ ქმედებას, მხოლოდ ამ განცხადებით შემოიფარგლა ქართული მხარე. შეგვიძლებათ მამ უკვე განაგრძობთ. Dacă ძალიან კარგია. Არის საკმარისი ერა. Საერთოდ უნდა ითქვას, რომ ჩვენ საზოგადოებას და სხვა შორის ჟურნალისტებსაც კამპანიური ხასიათი აქვს, კამპანიურობა ახასიათებს ტერიტორიული მთლიანობის პრობლემასთან დაკავშირებით. Მე ვფიქრობ, რომ ეს უნდა ყოფილიყო მუდმივი და უნდა იყოს მუდმივი გამაღიზიანებელი ფაქტორი მთლიანად საზოგადოებისთვის, პოლიტიკურ ელიტაზე ლაპარაკი აღარ მაქვს. Da, ჟურნალისტებისთვისაც მათ შორის. Da, mă uitam la ასე იგი, teritoriul întreianului sau adgenis politică, ce n-ar avea. Zare, sam s-o hoară mulina, ak sa halis-o da, ai titis ca sa șuri roarica, la cude helisupleba, ai sa arari, n-am duilat, im trotina helisupleba spirobe și rad smohte, ho tavi na hoar davi sa hoar sa obar smoglet. Zare, sam s-o hoară pact, hoșor mi-a acțiat, hoară treba opoziția, უკანასკნელი სიტყვებით ლანძავს და აგინებს ნებისმიერ წარმომადგენელს დღევანდელი ხელისუფლების. Და არაფერს არ ამბობენ არასოდეს შერიგების სამინისტროს ხელმძღვანელობასთან დაკავშირებით. Ძალიან ნიშანდობლივია ეს, იმიტომ რომ სამინისტრო არ ჩანს, რა არსებობს, არ არსებობს, გაცმანის. Ავიწყდებათ უბრალოდ და მაგიტომაც არ ვიწყდებათ, იმიტომ რომ აქტიური არ არის. Ხო, ეხლა რაც შეეხება ეს კრიტიკა-კრიტიკათ, მაგრამ რა უნდა გავაკეთოთ? Უკვე ძალიან დაგვიანებულია, რასაკვირველია, ეს უკვე არ ნიშნავს იმას, რომ ხელი ჩავიხნიოთ. Ძალიან ესეთი სერიოზული კომპლექსური საკითხია, ინიციატივების მთელი პაკეტია მოსამზადებელი, რბილი ძალის სისტემის ამუშავება საჭირო, არ ვერიდები ამ ფრაზის თქმას. Სოციალური ქსელების, მედია სივრცის, გავლენის ისე სფეროების გამოყენება ძალიან აქტიურად იმის საზოგადოებრივი აზრი შეიცვალოს. Ეხლა აქ რომ შეწუხებული ვარ, საზღვაო ბაზარო გაიხსნა აფხაზეთში. დიახ. თქვენი აფხაზები არ არის შეწუხებული. აფხაზური საზოგადოებისთვის არის ძალიან არასასიამოვნო ფაქტი. Და ეს განსაკუთრებით კარგად გამოჩნდა მას მერე, რაც იქ ომია გამართული პრაქტიკულად. Ai un apartament de pism și nevolă vastă dacă au și rebit, ca gris teritoriul scăzut se mastă dacă au și rebit, dar im denat omia rom s-a zucat de ebrivi, s-a pce, prezidentul Narsebul Ganutka, prezidentul de la opoziție și prezidentul. Da, rusetis helisuplebis, țarul Matkenlebis, aseti magali, donis, dozit, uradreba, sohomista, schinualis, mimar, am baza s-o ca și rebit, tu rebit, ce baza, ești baza, are, este tot, e halmopicrebul factor. Უკავშირდება იმას, რუსეთმა დაუშვა უმძიმესი შეცდომები და რუსული კავკასიური პოლიტიკა ჩავარდა. ყარაბახთან დაკავშირებით რუსეთის შეცდომები იქნება დაუჯდება მოსკოვს ძალიან ძვირად. Ეხლა კი ერთმანეთს ეჩხუბებიან ის კულუარებში, კურილკაში, ეგრეთ ვთქვათ, რომ ეგრეთ წოდებულში იმისათვის, რომ რუსეთის შეცდომები დაუშვეს, მაგრამ დაუშვეს. Პრაქტიკულად რუსეთმა იმდენი იქნა, რომ თავის მიერვე გაგდებული თურქეთი კავკასიური სამხედრო პოლიტიკური სივრციდან 100 წლის თავზე, ზუსტად იუბილეზე დააბრუნა სამხედრო თვალსაზრისით. Ხო და ბევრი სხვა შეცდომა დაუშვა, შორს აღარ წავალ, ასე თუ ისე ხო ცდილობს, რომ ესე იგი აი ამ ნაბიჯებით, რომელზეც ჩვენ ვილაპარაკეთ, და სოფლიოს გაუგზავნოს სიგნალი, რომ მე კავკასიდან ფეხით გამდგმელი არ ვარ და ის რომ 2025-ში გააგდებენ იქ თავის სამშვიდობოებიანად Qarabaghidan. Qarabaghidan, nu es kho. Da ai საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკა ამ შემთხვევაში მამ უკვე რა უნდა იყოს მაშინ, როდესაც ჩვენ საუბრობთ მოსაოდნო საფრთხეებზე. Ჩვენი გადაცემის წინასტუმრებმაც იგივე საკითხზე, იგივე კომენტარები გააკეთეს. Პრინციპში ეს საფრთხეები ყველასთვის არის ახლა თვალნათლები. Ამ დროისთვის რა პოლიტიკაც აქვს ქართულოცნებას? Არის თუ არა ის თქვენთვის ასე ვთქვათ მისასალმებელი და რა რეკომენდაციებით მიმართავდით საქართველოს ხელისუფლებას ამ ფონზე? Magis taubaze me uko vilaparake, magra maits minda tko am shetkhovashi me marto kartuloznebaze ar vilaparako, me marto polit elitaze. Diah. Nu, ai imas geunebit, ro me tkvi qolaze upro mzime braldeba rat sheileba igos, es ari is ro ar arsebobs am territoriul mtlianobis agdgenis politika. Sakutar gadatsqotilebebs
Ruana Bigi, Kneba, Manam de Mirebuli, Gadas Hoteleva, Samușo, Gegmas Bulismov, Aset Iarșe Sruda. Arsuda, pe domnul Orce. Este de pactori romani Smușov, se sare, Gianda Swiss program. Asetul este pe pectorat Mușov. Asta rachie heba, meure că tu ai rana bije bine, ca tot ca zugadat surati, mohaze. Arg guazlu se, tu ai nicadat se mis format, imis sașule basul, dau zde detaluri, tu imis. Dau mate, prolostro, esari inițiativa ta pacheti, hasusum am situos. Zalia vrcelie, zalia moțulobitie, zogierti ramu ca și mușave bulie, zogierti tamate basaci. Zalia s-a interesat Arabahis tema, romelic cu un sahsenet, bune brive, vapi rebdim. Am să șechit cu Damesua, ra magaliti unde a avut cuen, som hetis da Azerbaijanis da pirispire biden, da am conflictis ase da srule biden cartulebma, da picrop tu ara rom amit amoi cura la incident, de gag zeleba agare kneba. Arabist. Dieh, dieh. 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 Acidem că am văzut în Zangezuri, coridori, tema sa Azerbaijan e armoieșeba. RTT-ul Mișnul Novanesi Pactoria, Mistuis, Ahdgena, Ahdgena Kiara, Shekna, Ahali, Comunista Comunicație, Sirtsis, Turketa. Ai razat Helijak, Moncelili, Somhep, Samsohara, Torieta, Socios. Israel, Tves Somhechi, Mohta, Uahloes, istorie și aset precedenti. Armasos, tu arci autolit, am regiuns cu Lismov, cu Lismov, Evraziur, Sirtses. Asta este precedent. Iar Mausus, tu ar ceautulit, ai ce unii abhazati dan, ce unii devni levis gamusulas. Nu ai orita sruatlaski de verti cu asta. Magram, ehla, asociata sma kacma, da, ramodoi nimet reștatova Karabah. Da, este ari martla seriozuli, etnocmendis, nici nebiec, mi-o hai de o temi se rotit în Azerbaidjan, este heli supleva, am sac meșie, ehla, am rogit ratru ceaeria, dacă zalit gamovara, e greu, are cu pune privi. Хода, рачи ехеба ჩვენთვის სამაგალითო რაც არის? Არ არის რომ აი თქვათ აზერბაიჯანი წლები ემზადებოდა ომისთვის იარაღის პარტიებს იძენდა ძალიან ესეთი სანიმუშო ურთიერთობა შექმნა ისრაელის სამხედრო სამრეწველო კომპლექსთან. Ეს არ არის სამაგალითო პირველ რიგში. Პირველ რიგში ის არის რა ტიპის დიპლომატია ახორციელებს. Azerbaijan ma gocciuna clasicuri magaleti rogurna gamoicano agmosauluri diplomatii scola, rogurna amușau, fantastic urati amușau, spolucele bizgamalo bași, da, ciro, stavi, Europas, da, savlec, da, ciro, stavi, rusec, alien, ușnulovani, factori, da, promaciune soplusul azerbaijanis, șeuțlele, am regiunși, ai emuaherhes, decorație, așenis, psihologie. Idihanim za debodnina, alien, idihanim. Da, somhetis, șemtchuași, somhetis, șemtchuași, bitan raundavis, salut. Alba, ce stome bis bralia isrom, mat, amșede gebis, pirispir, mouciat, ahmocina. Raihom, tavare, șemtchuași, rizgamot, în principiu, și kigans, hadeve bis donese, da, salut, m-am hari da uci, era somhet, magram, pacti, mai ins mohta. Miu, reveli, mat, twist. Hasiet, filoriș. Mi vor da ce mine abadis, is magaliti, romeli, is twiseba, romeli, svașori, și pentru se sac mod. Ჩვენ საკმაოდ ჭარბად აგვაქვს. Და გარდა ერთი რამისა, ჩვენ თავზე 1990 წლებიდან მოყოლებული ვატარებდით ექსპერიმენტს. Და როცა ჩავატარეთ ეს ექსპერიმენტები და უზარმაზარი დანაკლისი ვნახეთ ლაბორატორია შექმნით საკუთარი ქვეყნისაგან. Ამ მე ვეუბნებოდი ჩვენს მეგობრებს, მეზობლებს, რომ აი ისწავლეთ ჩვენგან. არ გაიმეორო ჩვენი შეცდომა. Magram ucrainelebmas da somkhebmas gaimeoris araerti shetsdoma. Ekha chven ro ver visavlet chven shetsdomebze es ert sakitkhia mtlianat. Nu atsilobere visavlet. Vertsi matom ver isavles. Ai zustat is shetsdomebi gaimeoris romelis chven daushvit tavis droze. Ase rom chven ekhla isit tu tsudi rato una gadmoviqobda ekha isis una gavitvalisinot rodesats sheni mozina amdeges uprosore svanerat vitqi. Ogle tu șeni ginda, rame gada scoti operata sa bis mireva, uciri da șe sa bam șe sa perisi, momza de bisgard, da kite șe sa perisi, drois monahua sa ciro. Arunda ačkarte, ce nu orieta sa rvacels, da sa tot imce lepši, ačkarte, da li je navčkarte. Ca mere provokacije je samo veget, ma gram, aj orieta s hutši, erginetis bazroba, telies,
Kokoviti Pandaras. Ეს ყველაფერი აჩქარება. Რა თქმა უნდა, და ეს ვისი დამსახურებაც არის, კარგად გვახსოვს. Ხო, სახელს არ დავასახელე. შიდა რამდენიმე საკითხსაც გვინდა. აი, ღარიბაშვილის განცხადებამ რომ განვავრცოთ, ბატონო მამუკა, ჩვენ რამდენიმე წუთის უკან მოვისმინეთ ირაკლი ღარიბაშვილის მიერ გაკეთებული განცხადება, რომელიც ახლა იმყოფება ესპანეთში. მთავრობის მეთაური უკმაყოფილოა ევროკავშირის გადაწყვეტილებით ჩვენს ქვეყანასთან მიმართებით. Principiul este că nătșade are ერთხელ გვაქვს მოსმენილი და ღარიბაშვილი იმედოვნებს რომ ახლა მაინც უახლოეს ერთ თვეში ჩვენი ქვეყნის მისამართით გადაწყვეტილება იქნება ობიექტურად მიღებული და საქართველო მიიღებს ევროკავშირის კანდიდატის წევრის სტატუსს. დღევანდელი სამიტი სწორედ ამას ეძღვნება. ირაკლი ღარიბაშვილი ცოტახანში სიტყვით გამოვა სამიტზე, სადაც იმყოფებიან ევროკავშირის ქვეყნების ლიდერები. ბატონო, რა მოლოდინები გაქვთ თქვენ ევროკავშირის სტატუსთან დაკავშირებით? Შირებით ჩვენ ვიცით რომ უახლოეს თქვენ ნახევარში ერთ თვეში უკვე უნდა გაჟღერდეს გადაწყვეტილება ჩვენს ქვეყანასთან მისამართით და ფიქრობთ თუ არა რომ ეს დღის წესრიგი ისევ არ შეიცვლება და ჩვენი ქვეყნის მისამართით როგორც დავესესხები ირაკლი ღარიბაშვილს როგორც მოვისმინეთ ცოტახნის უკან თუ კი გადაწყვეტილება იყო ცოტახნის წინ არაობიექტურად მიღებული აი გადაწყვეტილება იგივე ნაირად იქნება შემდგომში მიღებული და საქართველო ვერ მიიღებს ევროკავშირის კანდიდატის წევრის სტატუსს რა მოლოდინი გაქვთ თქვენ Politicuri conjuncturi din gama din are, tu să ceri aici neva mi-vire, tu să ceri aici neva armi-vire, tu să ceri aici neva matvis. Ești are subta politicuri conjuncturi sakit, hidara imi sakit, hesu imi șir de bat, vor șir de bat. E hai, trebuie să ne gândim. Ai, trebuie să ne gândim la ba, rava rau de bisă. Trebuie să ne gândim la ba. Tu ai șir, rar, ce nații lor, cartului politicuri elita, nu am șir, tu ai șir, hele supleva. Dar Irakli, care e bașul, sunt mai șir, nații lor, e martal. Dar așa e, martale, urmăgi standardis tau baze mine. Azerbaijan are clasicuri autoritarului sa funcție. Azerbaijan și șeileba mohte si se tiram, rasat verde aitans europului moral. Ho, sa mahle brivi morale. Hai, spune brivi admiașmi. Ai, e clar, mare, la societate se cați ca mocare si kidan, ca mocare si poștu și heli ar și ușale, sunt ca mocare si ho. Europa și hama, jurnaliste bis donezi, aș putea. E sari, am și într-o voie, ma ce ulet, ai se moiți, de Europa hama sa ra moiți. Analogii uri ram rogat, că tu scartul m-am hare, ma ca am băbuit, le vom trezi da, visez. Meori au vivot, ei რუსეთის პოზიცია ავიღოთ. Რუსეთს 10 სამშვიდობო დაუხოცეს ახლა ყარაბაღში. მათ შორის დაუხოცეს სარდალის მოადგილე ივან კოვგუნი. ეს არის წარმოუდგენელი რა სამშვიდობოები სარდლის მოადგილე მოკლეს. Ზუსტად იგივე რაოდენობა დაიღუპა ცხინვალში და რა ამბავი შეყარა თვალცრემლიანმა პუტინმა გასულთ ალბათ მოთქვამდა ეგრამზე. ეხლა ხმა არ ამოუღიათ საერთოდ. აი ეს არის ორმაგი სტანდარტი მსხვილი პოლიტიკური მოთამაშეების თვისება. Ho, da, mie mi-am მისმინდა გითხრათ რომ საბოლოო ჯამში რასაკვირველია ქართული მხარე ბევრამეში აჭარბებს, მაგრამ ბევრამეში მართალი. Ეხლა ვიმე კიდე საბოლოო პასუხი ასეთია. Კიდე ერთხელ ვიმეორებ. Პოლიტიკური კონიუნქტურა განსაზღვრავს. Ამ ფარატინა მდგომარეობას მივიღებ თუ არ მივიღებ? Და ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, თუ არ მივიღებთ ამ ფარატინა მნიშვნელობის სტატუსს, როგორც თქვენ ამბობთ, მაშინ საქართველოში იგეგმება სახელმწიფო გადატრიალება, ასეთია სუსის განცხადება და მათი ინფორმაცია, რაშიც ამერიკის შეერთებული შტატების ფონდის USAID-ის ხელსაც ხედავენ. ეს საქმე როგორ შეიძლება შეფასდეს თქვენი მხრიდან? სახელმწიფო გადატრიალება არის ყოველდღიური მოცემულობა საქართველოს. ეს სურვილია ეგეთ. Ქართველი საზოგადოების დიდი ნაწილი, რომ მუდმივად ვინც არ აწყოს უნდა მოიჟოროს დავიდა. Ეხლა ისეთი რამეზე ვლაპარაკობთ, ას არის ორჯილორი, აი როცა ექსპერიმენტზე ვლაპარაკობთ, ეს ვამბობს, ამასეთ ტიპის ექსპერიმენტებს უწყობ საკუთარ თავს. არ მოგწონს, უნდა ჩამოვაგდოთ აუცილებლად. ის არა რომ არჩევნებზე ვერ მიდის. Და ნუ მოკლედ აი ეს გაუთავებელი იწილო ბიწილო პრაქტიკულად ზარალის მეტი ქვეყნისთვის არაფერი არ მოაქვს. Ეხლა ეს აი იმპიჩმენტის საკითხის არ იყოს. საბოლოო ჯამში მე ისმინდა გითხრათ, რომ რასაკვირველია, ეს არის ელოდები თუ არა სახელმწიფო გადატრიალების მცდელობას, რომ კი რასაკვირველი ველოდები. Მაგას რო არ დაველოდე, როგორ რა ქართველი ვიქნები? მცდელობა აუცილებლად უნდა იყოს, თან რამოდენიმე. Ეხლა მოხდება თუ არა სახელმწიფო გადატრიალება, რასაკვირველია, ვერ მოხდება, იმიტომ რომ აი მაგაში კი ისწავლა ნებისმიერმა ხელისუფლებამ, რომ არ დაუშვას, აი აქამდე არ მიიყვანოს საქმე.
მაგრამ ის რო ქვეყანას ეს უკან დაწევს ისე, ისე რომ დააზარალებს ქვეყნის იმიჯს, ისე ეკონომიკას დააზარალებს, ეს არავის არ აინტერესებს. თავარია თავი საკუთარი თავი პოლიტიკაში. ბატონო, ერთი წუთი გრჩება გადაცემის დასრულებამდე და ასე მალე გაიერა სამუღარმა დრო. არ ვიცი რამდენად მოასწრებთ, თუმცა ქართული ოცნების 11 წლის თავია წელს ხელისუფლებაში ყოფნის. როგორ შეაფასებთ ამ 11 წელს და რას ფიქრობთ, ანუ ამ 11 წლიდან ერთი წელი მაინც რამდენად იყო ორიენტირებული იმაზე, რომ ქვეყანაში მოსახლეობის ყოფა გაუმჯობესებულიყო? ჩვენ მთელი დღის განმავლობაში სტუდია ნომერ 8 და ჩვენი არაერთი ეთერის მეშვეობით ვსაუბრობთ და ვისმენთ მოსახლეობის პოზიცია სამავდროულად ქართული ოცნების 11 წელთან დაკავშირებით. ხალხი ისევ ნიჰილისტურად არის განწყობილი ქართული ოცნების პოლიტიკის მიმართ და ფიქრობს, რომ ქართულმა ოცნებამ არ გადადგა ქმედითი ნაბიჯები ქვეყნის საკეთილ დღეოდ. თქვენ როგორ შეაფასებთ ამ 11 წელს? მე ვიტყოდი, რომ ქართულმა ოცნებამ გადადგა ქვეყნის საკეთილ დღეოდ ქმედითი ნაბიჯები, მაგრამ როგორი ნაბიჯები იყო, ეს სხვა საკითხია. და რატო? იმიტომ, რომ ეს არ იყო სისტემური ნაბიჯები. ესე იგი, ქართული ოცნების დამფუძნებელი გახლავართ მე და ვიყავი იმ ჯგუფში, რომელიც 10-20 იცვლიდა 2011 წლის ნოემბერ-დეკემბერში. Da, 2014 წელს გამოვედი პარტიიდან. Გამოვედი პარტიიდან იმიტომ კი არა, რომ თქვა სხვა პარტიაში გავარდნილი იყავ. მე ისე იმ პრინციპების ერთგული დავრჩი, რის გამო შეიქმნა ქართული ოცნება. ყველაფერი ნათქვამია პრინციპი. ხო, მაგრამ მე ბევრი რამ ვაკრიტიკებ, მაგრამ ბევრი რამე რასაკურველია მისაღებია ჩემთვის, თუნდაც მიუხედავად ისე, რომ ყური აქ მოჭრი, ყური მოიჭრა, ყური მოჭრა უკვე ამ ფრაზამ სტაბილური მდგომარეობის შენარჩუნება, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მე ჩემთვის როგორც პიროვნებისთვის, რომელსაც ხუთი ომია გამოვლილი საქართველოს მონაწილეობით და არასაქართველოს მონაწილეობით. როგორც ჟურნალისტ რასაკურველია. ხო და მოკლედ მე ის მინდა გითხრათ, რასაკურველია თავარი შეცდომა, დაშვებული შეცდომა ის იყო, რომ ჩვენ ვერ შევასრულე რატომ გამოვედი მე პირად პარტიიდან, ჩვენი დაპირება ვერ შევასრულე. ჩემი პასუხისმგებლობაც ისეთივეა, როგორც სხვა დანარჩენის ნებისმიერის. პირველ რიგში სამართლიანობა ვერ აღვადგინეთ. ეს იყო უნიშნულოვანესი ფაქტორი და ამიტომაც გვაქვს აი ბევრი რამეში ამდენი ესე ვთქვათ მუხრუჭი აი ამ სამართლების არაღიანის გამო. მეორე ეს არის სოციალური საკითხების მოგვარება. სოციალური საკითხების მოგვარების თვალსაზრისით ბევრი რამ გაკეთდა, მაგრამ სისტემური არ არის. ესე იგი, ეს არ არის თანმიმდევრული, რომელიც მე ავტომატურად მუშაობს და ყველაფერს ესე ვთქვათ თვითონ ქმნის ყოველდღიურ კეთილდღეობას. მუდმივი ბრძოლა მიმდინარეობს იმისათვის, რომ აი ხო მაგალითად ბოლო ბუში გავიგონეთ, ძალიან გამეხარდა ხორბალთან დაკავშირებული პრეფერენციები, სუბსიდირება, სუბსიდირებაც და გარდა სუბსიდირებისა კიდევ ის, რომ შემოტანილი ხორბლისთან დაკავშირებით, ესე იგი გარკვეული გადახედეს დამოკიდებულებას. Ну, ратундода амаз 2 წელიწადი და ამდენი ამბავი. აი ეს ავტომატურად მუშაობს, სისტემა არსებობს. შორსავალთ, ეხლა ერთ წუთში. და როცა მოგვეწურა, დაასრულა და მამკა. მადლობა, გულწრფელი პასუხები. მე მაინცულოცავ ქართულ ოცნებას ამ 11 წლის თავს, იმიტომ რომ ჩემთვის რაღაცა მშობლიური არის პატარა ნაწილი მაინც. მადლობა, დიდი მადლობა. დიდი მადლობა, მამკა. საინტერესო იყო ნამდვილად და გემშვიდობებით ყოველთვის საინტერესო რესპონდენტი ვბრძანდებით. ნამდვილად დავითანხმები ილიას. ჩვენს დავიმშვიდობებით მაყურებელს, გადაცემა სტუდია ნომერ 8-ს ილია ჩაჩიბაია და თათია არაბიძე უძღვებოდით დღევანდელ დღეს. მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ჩვენ მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.